მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი, ახალ ამბებს თათია სამსონიძე წარმოგვიდგენთ. სოფელ ხინვალში ეროზიული პროცესების შესაჩერებლად გაბიონები მოეწყო. თუმცა აქვს შემოკავებული ეფექტი, იწვევს ნატანის და მასთან დაკავშირებული მასების შეჩერებას. არის თუ არა მიმზიდველი ჩვენი ქალაქი ტურისტებისთვის? აღნიშნულ კითხვაზე პასუხი ევროპელი მოხალისის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Რა ვიცი, ეხება კინოთეატრს დადგამენ. არ არის და ბევრი ის მაგას. Რა ვიცი, ატრაქციონები შეიძლება ბასეინი. გური საჭადრაკო ჩემპიონატში ჩემპიონის ტიტული ოზურგეთელმა მოჭადრაკემ მოიპოვა. სოფელ ხინვალში სათემო კავშირ იმედის პროექტის პრეზენტაცია მოეწყო. პროექტი გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის დაფინანსებით განხორციელდა. პროექტის ბუნებასთან ერთად ფარგლებში გარემოს დაცვითი ფონდის დახმარებით და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანადაფინანსებით სოფელ ხინვალში მეწყერსაში ზონაში ეროზიული პროცესების შესაჩერებლად გაბიონები მოეწყო. პროექტის პრეზენტაციაზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი და გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლები იმყოფებოდნენ, რომლებმაც გაკეთებული სამუშაოები დაათვალიერეს და სათემო კავშირის წარმომადგენლებს შემდგომი თანამშრომლობაც აღუთქვეს. ტრადიციული გაბიონების გაკეთება ქვის გამოყენებით, რომელიც აქვს, თუმცა აქვს შემოკავებული ეფექტი, იწვევს ნატანის და მასთან დაკავშირებული მასების შეჩერებას, შეკავებას, დალექვას, დალაბვას და ამის შემდეგ ხდება ფართობის შემოღობვა, ტყის მასივის გაშენება, რომელიც საბოლოო ეფექტში მოგცემს იმ ეფექტს, რომ ეროზიული კერების მივახცევთ აღმოფხვრას. ფიქრობთ, რომ ეს არის რეალურად ძველი მეთოდი, რომელთაც ხდებოდა მეწყერსაშიშ ადგილებში სერიოზული ცვლილებები, ანუ სერიოზული საქმის გაკეთება, იქიდან გამომდინარე, რომ ეს შენება ნაგებობები, რომლებიც აქვთ, მათ წარმოდგენილი რეალურად აკავებს ამ პროცესს, აჩერებს ამ პროცესს, უფრო სწორად, შესაბამისად ჩვენც მაქსიმალურად ვეცდებით, რომ იმ ადგილები, სადაც რეალურ საფრთხეს უქმნის მოსახლეობას მეწყერები, ეს დავნერგოთ ეს მეთოდი და რეალურად ხელი შეუწყოთ ამ პროცესის შეჩერებას. დინარე ბოგილაზე წყლისმიერი ეროზიის შესაჩერებლად აღდგა ტრადიციული სათავე ნაგებობები თანამედროვე ქვის გაბიონების გამოყენებით. მისი მოწყობა მოხდა შესაბამისი ადგილის შერჩევისა და საფუძველის მომზადების შემდეგ სპეციალურ მავთულ ბადეებში რიყის ქვის ჩაწყობით. ქვის გაბიონი მასიური ნაგებობაა, აქვს კარგი დრენაჟი, არ იწვევს წყლის შეგუბებას, ახდენს ნატანი მასალით სათავე ნაგებობის თანდათანობით შევსებას. სათავე ნაგებობიდან წყლის ვარდნა ხდება ქვის საფუძველზე, სადაც ტოვებს კიდეც თავისი პოტენციური ენერგიის დიდ ნაწილს. ამ პროექტის ფარგლებში მოეწყო გაუქმებული სადემონსტრაციო ეფექტის მქონე სისტემის ორმაგი მოქმედების ტურბინა წყლის საქაჩით. სოფლის სკოლას, საბავშვო ბაღს და ამბულატორიას მაღალხარისხიანი სასმელი წყალი მიეწოდება. პროექტის დირექტორი კობა ცერცვაძე იმედოვნებს, რომ მათი ეს გამოცდილება დაეხმარება სხვა, მსგავსი პრობლემების მქონე სოფლებსაც. ჯობია ვებრძოლოთ ეროზიას და არა მისი შედეგების შემსუბუქებას. ასე ძირეული პრობლემა ვერ მოგვარდება, ამბობს ის. ტურიზმის განვითარება საქართველოში. როგორია ევროპელი მოხალისის თვალით დანახული საქართველოს ტურისტული პოტენციალი? ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. რატომ არის მიზიდველი ქვეყანა საქართველოს უცხოელებისთვის? ბუნების მხრივ, კულტურის მხრივ, რავი, ბევრი რაღაც შეიძლება ითქვას, მაგრამ უფრო ალბათ ტრადიციების მხრივ, ჩემი აზრით. თითა და ბარით, ანუ ჩვენ ისეთი ბუნება გვაქვს. პირველ რიგში ალბათ ეს და მეორე რა თქმა უნდა ისტორიული ძეგლების რაოდენობა და სიძველე მათი. განსხვავებული კულტურა გვაქვს საქართველოში. ჩვენ თვითონ რომელ ქვეყანას დაათვალიერებთ დიდი სიამოვნებით? მე ჰოლანდიას. რატომ? ავი, თავისუფალი ქვეყანაა და არის რაღაცა თავისებური იქ. რომელ ქვეყანაში ისურვებთ ახლა სამოგზაუროდ? ინგლისი. რატო ინგლისი? არ ვიცი, მიყვარს ძალიან ინგლისი. პირველი იმიტომ რომ ესეც ისტორიულად სიძველების მხრივ, ნუ სიმრავლის მხრივ ვერ დაიქვეყნის, მაგრამ სიძველები იქაც არის და მეორე იმიტომ რომ ალბათ ერთ-ერთი დემოკრატიული და ყველაზე დემოკრატიული და წყნარი ქვეყანაა მსოფლიოში. ავიდოდი ბრაზილიაში წამებას სხვა და და რა ვფიქრობ ოზურგეთის ტურიზმის განვითარებისთვის რა შეიძლება რომ გაკეთდეს უფრო მეტად? უფრო მეტად საზოგადოებრივი აქტივობებით უნდა დაიტვირთოს, ანუ ქალაქი და უნდა მოხერხდეს, ანუ
პარკების რაღაც კეთილმოწყობილი უნდა გახდეთ. რა ვიცი, кайხება კინოთეატრში დადგამენ. არ არის და ბევრი ჩივის მაგას. რა ვიცი, ატრაქციონები შეიძლება, ბასეინები, პარკები უფრო განვითარდეს. შეხვედრა, მასპინძლობა და მეორე აბიცი ალბათ უნდა იერსახე უნდა შეეცვალოს ძალიანოთ აუზურგეს. მე ჩემი აზრით რაფერ უნდა შეეცვალოს, მეტყვი ყველაფერს თავის ბუნებრივი სილამაზეო. 2014 წლის იანვარ-ივლისის მონაცემებით დაახლოებით 3 მილიონი ტურისტი ეწვია საქართველოს. ეს მაჩვენებელი 4%-ით გაზრდილია წინა წელთან შედარებით. ეს კარგი სიახლეა. როგორც ვიცით, ტურიზმი ეხმარება დასაქმებას და რეგიონალურ განვითარებას, მდგრად განვითარებას, ნატურალური და კულტურული მემკვიდრეობის გაუმჯობესებას და ქვეყნის ფორმირების იდენტურობას. აღსანიშნავია, რომ ქვეყანას აქვს 12,000 ისტორიული მონუმენტი, 150 მუზეუმი და ბევრი საგანძური, რაც დღითიდღე იზრდება. საქართველოს ტურისტებში ცნობილია თავისი სამკურნალო ფაქტორებით. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ყველაზე დიდი რაოდენობით ჩვენს ქვეყანას სტუმრობენ თურქები, აზერბაიჯანელები, რუსები, უკრაინელები, სომხები და პოლონელები. ყველაზე ხშირად მონახულებადი ადგილებია თბილისი, ბათუმი, მცხეთა და სიღნაღი. პოლონელი მოხალისე გვაცნობს, რატომ გახდა საქართველოს პოპულარული პოლონეთში. Według raportu Polskiego Związku Polonuri tur operatoris monacemebis mikhedvit sakartvelo aris qvelaze popularuli kveqnebis 20-ulshi poloneli turistebistvis 2013 tslis monacemebit. Chvens kveqananshi sakartvelo tsnobilia tavisi mshvenieri khalkhit da stumart moqvareobit, gemrieli kertzebita da lamazis nanakhaobebit. Me fikrob amas kheli sheuqo biletebis iapmapasma da regularulma frenebma sakartvelos mimartulebit. Tis takim ekbi dodatkovym bochtem. ტურიზმი ასევე მნიშვნელოვანია ევროკავშირში, როგორც ბიზნესისთვის, ასევე მოქალაქეებისთვის. ტურისტული ინდუსტრია გახდა მთავარი სექტორი ევროპის ეკონომიკისთვის. მან გაზარდა მთლიანი შიდა პროდუქტი 10% და დასაქმდა დაახლოებით 10 მილიონი ადამიანი, თითქმის 2 მილიონი ბიზნესში. ევროკავშირის მიზანია წინწაციოს ტურიზმი, რათა ევროპა იდგეს მოწინავე ადგილას და მაქსიმუმამდე მიიყვანოს ინდუსტრიის კონტრიბუცია ზრდაზე და დასაქმებაზე. ევროპა ნამდვილად გახდა მთავარი კულტურული ადგილი. დიდი რაოდენობით მოსანახულებელი ადგილები და ინტერნაციონალური და ადგილობრივი ვიზიტორების დიდი ნაკადით. შეფასებულია, რომ კულტურული ტურიზმი მოიცავს ევროპის მთლიანი ტურიზმის 40%-ს. ტრანსნაციონალური კულტურული ტურიზმის პროდუქტები წარმოადგენენ საერთო ევროპულ ფასეულობებს და მემკვიდრეობებს. ეს ფაქტორები ხელს უწყობენ, რომ წარმოადგინონ ევროპა როგორც უნიკალური ტურისტული ადგილი. ამიტომ ევროპული კომისია ნერგავს გარკვეულ აქტივობებს, რათა ხელი შეუწყოს ტრანსნაციონალური ტურიზმის პროდუქტებს, დაფუძნებულ სპეციფიკურ თემებზე, რომელსაც კვლავ აქვს გაზრდის დიდი პოტენციალი. უფრო მეტიც, მოგზაურობა ხელშეწყობილია იმ ფაქტითაც, რომ ევროკავშირის ქვეყნების მოქალაქეებს შეუძლიათ გამგზავრება წევრ ქვეყნებში, მხოლოდ მათი პირადობის მოწმობით. სოფელ ბახვის საჯარო სკოლაში საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში ლექცია-სემინარი ჩატარდა. არასრულწლოვანთა შორის დანაშაულის და ნარკოტიკების მოხმარების პრევენცია სემინარზე ოზურგეთის რაიონული პროკურატურის პროკურორმა სკოლის მოსწავლეებს ესაუბრა ნარკოტიკების მოხმარების მძიმე შედეგებზე. არასრულწლოვანების მხრიდან ჩადენილ დანაშაულებზე, მათ გამომწვევ მიზეზებზე და სამართლებრივ ასპექტებზე. სლაიდების საშუალებით მოსწავლეებისთვის უფრო მეტად თვალსაჩინო გახდა ის შედეგები, რაც არასრულწლოვანების გაუაზრებელ ნაბიჯებს მოსდევს ხოლმე. აღნიშნულ თემებზე გამოხმაურება სკოლის მოსწავლეებიდანაც იყო. არსებულ კითხვებზე ამომწურავი პასუხების შემდეგ პროკურორმა მოსწავლეებს რამდენიმე კაზუსი წარმოუდგინა, რომლის განხილვამაც ახალგაზრდებში დიდი ინტერესი გამოიწვია. ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე დღევანდელი შეხვედრით, რადგანაც გავიგეთ თუ რა ზიანი მოაქვს ნარკოტიკებს, ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღეთ და ასეთი შეხვედრები ალბათ უამრავი უნდა ჩატარდეს, კიდევ რომ ძალიან ბევრმა მოზარდმა თუ დიდმა გაიგოს სამის შესახებ თუ რა ზიანი შეიძლება მიადგეს მას ამით და რა დანაშაულ წარმოადგენს ეს დღევანდელი კანონმდებლობა. საზოგადოებრივი პროკურატურის პროექტის ფარგლებში ოზურგეთის რაიონული პროკურატურის ორგანიზებით და ოზურგეთის მუნიციპალიტეტების რესურს ცენტრის ხელშეწყობით სოფელ ბახვის საჯარო სკოლაში ჩავატარეთ ლექცია-სემინარი თემაზე ნარკოტიკული დანაშაული და არასრულწლოვანი. ზოგადად ლექცია-სემინარი მიზნად ისახავს არასრულწლოვანთა შორის სამართლებრივი კულტურის ამაღლებას და არასრულწლოვანთა შორის დანაშაულის პრევენციას. საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში მსგავსი შეხვედრები და აქტივობები სხვა საჯარო სკოლებშიც ჩატარდება. გურიის მე-19 რეგიონალური ჩემპიონატი ჭადრაკში დასრულდა. ჩემპიონის ტიტული ოზურგეთელმა მინდია ჩხიკვიშვილმა მოიპოვა.
ჩემპიონატში 12 მოჭადრაკე ოზურგეთის, ლანჩხუთის და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტებიდან იღებდა მონაწილეობას. შეჯიბრება ერთი კვირის განმავლობაში საკმაოდ დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა. საბოლოო გამარჯვება და ჩემპიონის ტიტული ოზურგეთელმა მინდიაჩხი კვიშვილმა მოიპოვა. მეორე ადგილზე ჩოხატაურელი გივი ქორიძე გავიდა. მესამე ადგილი კი ოზურგეთელმა გიორგი გოგოლაურმა დაიკავა. კაი ტურნირი ჩატარდა, ძლიერი შემადგენლობა იყო და ყველაფერი კარგად დამთავრდა. ოზურგეთში დავიტოვეთ თასი და ძალიან მიხარია, რომ შევძლე ესეთ კაი შემადგენლობაში გამარჯვა. აღსანიშნავია, რომ ჩემპიონატში მონაწილეობას იღებდა ორი სასკოლო ასაკის მოჭადრაკე, თორნიკე მახარაძე და მიშიკო ქურიძე. მიუხედავად იმისა, რომ საპრიზო ადგილები ვერ მოიპოვეს, გამოცდილ მოჭადრაკეებს ტოლი არ დაუდეს და თავის ასაკში კარგი შედეგები აჩვენეს. ჭადრაკი ჩემთვის თავთლიანი ცხოვრებაა და ვაპირებ, რომ ქთლიანად გავყვე ბოლომდე. ეს ტურნირი ჩემთვის დიდი გამოცდილება იყო და დიდი შედეგები ვაჩვენე, მაგრამ იმედია შემდეგ ტურნირებში დიდ შედეგებს ვაჩვენებ. ახლა საბრძოლზე ვერ მოხდებოდა, ვიცოდით, ახლა შედეგი არ აქვს, მაგრამ ძალიან მაღალი დონის პარტიები ითამაშეს, ცრემლებიც ახლა ბავშვური, მაგრამ მთავარია, რომ პერსპექტიული და მზარდი მოჭადრაკეები არის. ჩემპიონს და საპრიზო ადგილზე გასულ მოჭადრაკეებს ქალაქის მერიისა და სპორტის განვითარების ცენტრის წარმომადგენლებისგან ფულადი ჯილდო და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. ახლა ტრადიციულად გამოშვებას ახალგაზრდა რეპორტიორების მიერ მომზადებული სიუჟეტებით ვაგრძელებთ. აგე ვარჩევდი ლობიოს ბალკონში, მაგრამ დამიძახა და ქიგებედი ჭიშკართა. წამოვიდა ჩქარა, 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 ჩქარა და დაბირა, ასე და იქიდან ლაპარაკობ ახლა მე რომ სამივა აი მანქანამეთქი. უპირდაპირ დაპირდაპირ ამ სახლზე ქიშა მივიდა სახლში ფლად. აქედან აგერ კიდე იქამდე იყო და სახელური რომ იყო ზეთ, სახელური იცი, რომ გამეიქნია იგი, რომ წვიტა და კინები და გინი რომ გამოცვინდა ბერკეტები, ის ამ ხელაზე შემშორდა თორა თავს წამართველდა. 6000 დოლარს მოგცემო თქვენს. შემონიშთენ მილიციაო, პოლიციაო, იგიო, აგიო, ჩვენ ყველა მოგეხმარებითო გაგიკეთებენ ამ სახლს. არაფერი გაკეთება არ შეუწუხებიან თავს. იკითხულობდა სამწობოდი, საჯდებოდი ეგერ წვეთი სახლში. სამი წელი. ხანე რაფერ შეიძლება ღამის გათავ. რაფერ ვენდო ამას მე. ჩვენ მაინდან მომეხმარა 100 ლარი. იმედი და მითხრეს 20 ლარი შემოსავლოსაო. ხოდა მომცეს 80 ლარი. 80 ლარში კიდო ლარი მომსახურებისაო და 79 ლარიზა და მათ დავახარჯვიეს 99. გზისფულებში. არც დახმარება, არც არავე. სამჯერ დამწერე ეს დახმარების ქახარდი, ვინ მოგაქცია ყურები, ეხლა დამწერილი მაქვს, მაგრამ სადაა ვინმეს, არავინ არ მისულა. ძმობა კომპენსაცია არ გადაგიხადათ? ვი? ვინც დაეჯახათ? არაფერი, სულ არაფერი. მანეთი არ აღიგებს გადახდილი. მეოთხე წელი დადგა უკვე. არაფერთა აღარ ვარგა არაფერი, რაც შეიძლებოდა გამოყენებულიყო, უკვე აღარაფერი აღარ ვარგა. როგორც დუმარევას ხედავთ, ხედავთ, დამაგიდება ქოროშა შემოდის ჩემს ეზოში. და გამოუწერა ყველაფერს საძირკველი. ხო, შეიძლება შეგიძლიათ მოგაქცეთ ყველაფერი. სტიქიამ წამართვა თხილი, ხეხილი და ვითხოვ დახმარებას. ვიყავი გამგებელთან სამჯერ, არ მომაქცია ყურადღება, გავედი რაიონში, მოვითხოვე კომისია, არც იქედან არავინ არ მოსულა, ძალიან გთხოვ დამეხმარათ, იქნებ გამიკეთოთ ღობე. გამო აი მხარე, აი მხარე, წასული თლად, თლად წასული. რამოდენიმე წელიწადია პირდები, რაც მოხდა ჩემი სახლის გრევას დაჟე. მე იარა სოყოლამ რაიონმა, თბილისმა მე იარა და ტოვლილებში ჩამწერე. ვარ განსახლების მოქმედებირი. წონობა რამდენი წელიწადია? ერთი 15 წელი მათი იქნება, პრივატიზაცია რომ მოხდა. გამოყონ უნდა რაცა, მოყონ უნდა გამოყონ,
რაცხამდე გავაკეთებ, აი ზამთარონ გამატანიოს. პრიულები მე ვერ ნახო ვერაფერის სულ. შვილებს ნუ ვარავიეთ შიტა, მე თუ ოვი ჯანდა მას, მაგრამ შვილების მეშინია, იგენის დარდიმა. რომ სახში მომენა, მე რამე აი უნდა გააქიოს. ყველას გეხვეწენით და მე ხმარი. ეს გახლდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია მე პარასკევამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.